Targhoebze saobroben Aliansis Sakartvelosis poteli liderebits mati shepasebit administratsiuli resursis borotat gamoqenebas aks adgili. Kerzot rogorc isini atsadeben 27 saarchevnoubnis mimdebare territoriaze. Kurkovskis baghtan kerzo sacxorebel sakhshi paruli shtabi iqo gaxsneli, saidanats komisiis ert-ert tsevs kerzo junas ichinavs saarchevno biuletenebi gamokonda. Aliansis tsevrebs sachivrit saolkostvis ar miumartavt dars konkretuli dokumenti tsarmoudgeniat. Bit of the Meshu the Sarchon Ubantan, Miss Debarovs Kerzo Jahi Sadatsaris, Paruli, Stabi, National Mozraobis, Congratulat I am Stabs Hemzwanelops, Juna Sichinava, Maltakis, Municipality Stabs Domare, Romeli, Samavedrosaris, Armomad Geneli, Agnishno Lubanshi. Თავად ნახეთ რომ საარჩევნო სიები გამოაქვთ ამ ხალხს მათ აქტივისტებს ასე ვთქვათ უბნიდან წარმომადგენლებს ეგრეთ წოდებულ დამკვირვებლებს რომლებიც ფარულად არიან ის შესული ანუ სხვა სახელით არიან შესული და რეალურად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან.